მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი. ფურნიჩერმასალის წარმომადგენელი, ასევე დაფუძნებელი. წარმოგიდგენთ ჩვენს ერთ-ერთ დასრულებულ სამზარეულოს. გამოყენებულია მაქსიმუმას ავეჯის მასალები, აჯეტე, საფასადე პანელი და ასევე ილიზის ლამინატი. და ყველაზე ცნობილი კარკასი არის ერთობლივი თეთრი პოლიმატოვი ლამინატით. გამოყენებულია ინოვაციური მექანიზმები, ძალიან კარგი, გამოსაყენებელი. კიდევ გვაქვს სამზარეულო კეთებული სახელურების გარეშე და ერთი წკაპით შეიძლება გავავტარები და აქ გვაქვს დიდი საფასო. აქ არის პატარა ნივთების დასაწყობი, ასევე მარილი, ბოთლების, პატარა ბოთლების, ასევე გვაქვს დიდი სათავსოები, რომელიც ბანკები დავაწყოთ, კომპოტი ნებისმიერ რამ შეგვიძლია დავაწყოთ, გამოვიყენოთ ლამაზად. ასევე მასალა არის უჟანგავი, ფერს არ იცვლივს და კარგი ხარისხისა, რა თქმა უნდა. აი, კიდევ გვაქვს აქ დიდი სათავსოები, უამრავი სათავსოა, გამოსაყენებლად, ასევე ბევრი რამის დასაწყობად. ასევე გვაქვს სათავსოები, ძალიან დიდი სათავსოა. აქედაც იგივე. გვაქვს უჯრები, გამოგდები რა თქმა უნდა, აი ერთი დაწოლით. ესე ჩვეულებრივ გამოდის და დიდი სათავსოა ძალიან. აქედაც იგივეა გამოსაღები და სათავსოთი რა თქმა უნდა. აქეთ გვაქვს გაზი. გაზის ქვემოთ კიდე უჯრები გვაქვს და უჯრაში ერთი უჯრა. აი ეს უჯრა გამოიყენება კობზებისთვის, დანებისთვის და ესე შემდეგ. ქვემოთ კიდე ერთი სათავსოა. და ძალიან დიდი ადგილი გამოდის დასაწყობად. ქვემოთ უჯრა გამოსაღები, ისევე გამომრთველი მასალით. აქეთ გვაქვს ისე დიდი სათავსო, ნებისმიერ რამ შეგვიძლია დავაწყო და გამოვიყენო ბევრი რამისთვის. ასევე კარგი გვაქვს ნელი დახურვით, აი ესე ნელა იყურება. და შემდეგ გვაქვს კიდე წკაპზე, აი ესე შეიძლება გამოვაყოთ კარგი. აქეთ გვაქვს უნივალნიკი და გვაქვს სანაგვე. ძალიან კარგი მასალა, უჟანგავია. ჩვენი გამოსაყენებელია და სუფთა. აქეთ გვაქვს ერთი საბუთლე. კი ხედავთ რაც არის დაწყობილი ჟელე და ბევრი რამის დაწყობა შეგიძლიათ. ჭუჭის გასარიცხით. აქეთ გვაქვს კუთხის მექანიზმი, რომელიც ძალიან ბევრი სათავსოა და ადგილს არანაირად არ კარგავთ. გამოყენება შეგიძლიათ, აი კრუგში ტრიალებს, ქვედაც და ზედაც. ესეც არის, რა თქმა უნდა, ბოლომდე იღება ისე რომ კუთხის თლიანი დათვისება შეგიძლიათ და იკეთება ისევ წკაპზე. აქეთ გვაქვს ჭურჭის სარეცხი მანქანა ჩაშენებული. აი ესე ბოლომდე იღება, ჩვეულებრივ შეგიძლიათ გამოიყენოთ. აქ გვაქვს კიდევ დიდი სათავსო, ძალიან დიდი სათავსოა, კი ხედავთ, ბევრი რამის დაწყობა შეგიძლიათ. აქაც იგივე დიდი სათავსო, რომელიც ჯერჯერობით თავისუფალია. აქეთ გვაქვს პატარა სათავსოები, აქაც ბევრი რამის დაწყობა შეგიძლიათ. და ყველა არის დიდი სათავსოთი. აქაც ყველა არის გამოგდები. ამ კუთხეშიც გვაქვს დიდი სათავსოები, საშუალო სათავსო, ყველა იღება. არის კარგი. არანაირ ადგილს არ კარგავთ. გვაქვს განათება.
რაც შეეხება ჩამრთველ გამომრთველს, არის სენსორზე, რომელიც შეგიძლიათ ხელის შეხებით, აი ესე და ასევე შესაძლებელია ხელის მოძრაობით ჩართო გამორთვა. ასევე გვაქვს გამწოვი, რომელიც დაფარულია ისევე მილდისის ლამინატით და განათების და გამწოვის ჩართო გამომრთველი არის დაფარული, რაც ძალიან კარგია. აქეთ გვაქვს ერთი კომოდი, ძალიან დიდი სათავსოთი, ძალიან ბევრი არის ჩაასწროთ და ადგილის პრობლემა არც ეს შემთხვევაში არ გექნებათ. ესეც იგივე გამოგდები, ძალიან დიდი საუჯრა. ქვემოთ იგივე გამოგდები და ჯერჯერობით თავისუფალი რადგანაც. აქეთ გვაქვს მაცივარი, სადაც იგმება დიდი მაცივარი და გვაქვს კიდე ზემოთ ძალიან დიდი და დიდი სათავსო. აიხედოთ. ჩვენი მისამართია ბათუმი, მაჭახელის 16 ნომერი. შეგიძლიათ მოგზავნეთ, დაგვიკავშირდეთ, გავისაუბროთ ავეჯის ნებისმიერ მასალაზე, ასევე შეკვეთაზე, დიზაინი და ყველა მხრივ შევიძლიათ დაგეხმაროთ. ასევე დამიკავშირდით, ჩემი ნომერია 574 01 93 56.